Radioebis, kartuli vinilisa da vinilis premia. 10000 lari gaitsema erovnuli musikis ganvitarebashi shetanili tsulilistvis. 17 dekembers, qovelzliuri musikaluri dajildoebis tseremonia. Okros vinili 2016. Sleepy Sensitive Sapeni specialurat baușis mgrdznobi arekanistvis. Sleepy Sensitive losionit da sisvelis donis machveneblit. Sleepy Sensitive muqal sheputvit da sachukrit. Mate Motors. Qualaze mskhvili multibrenduli tsentri sakartveloshi. Es Mate Motorsia. Sisilonshi setsxi 500 laramde uprocentot, kholo artsebuli klientebistvis 1500 laramde gazrdili limiti, rotsa puli gchirdeba. Sisilonji. Musicaluri shopping celebi gavertot bolomde. Kashkasha shopping celebi zianateben, ishviati patara satamashoebis limitirebuli tsarmoeba. Akhali shopping celebi gibitsgeben rom sheizinot da qualgan tanadarot. Shopkinsis mekhute sezoni titoeuli iqideba tsatsalke. Ekskluzivrat XS satamashoebis magazia takselshi. Saatia Ruiani Eterchi Saumshidobis Ameni Nino Jijilashvili var. Parlamenti 2017 წლის ბიუჯეტის პროექტზე მსჯელობს სამომხმარებლო ბაზარზე კი დღეს საწვავის ფასები უკვე გაიზარდა ვისოლმა და გალფმა საწვავის ფასი ლიტრზე 5 თეთრით გაზარდეს ამ გზისთვის არ მიუმართავთ ამ მომენტისთვის ლუკოილსა და სოკარს. გუშინ კი რუსთავი თბილისის სამარშრუტო მიკროავტობუსით მგზავრობის საფასური 20 თეთრით გაიზარდა და ლარნახევარი გახდა. Საინტერესოა შენარჩუნდება თუ არა ფასების ზრდის ტენდენცია სხვადასხვა პროდუქტზე. Ამ თემაზე ვისაუბრებ ძირითადად ჩვენს გადაცემაში, მანამდე ვნახოთ მოდით დეპუტატების პოზიციები ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით. Ჯები არის გახარებების, გადატაკების, კი გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი. ქართული ოცნება უკვე მერამდენი წელია არ ცვლის თავის სტრატეგიას და არ ცვლის იმას, რომ ფაქტობრივად უნდა დააგდეს, რადიკალურად უნდა ჩამოაჭრას ბიუროკრატიას. ეს ხარჯები არის შესამცირებელი. ჩვენთვის პრიორიტეტი არის სოციალურად დაუცველი ადამიანების ფიზიკური გადარჩენა ამ ეტაპზე და არა ინფრასტრუქტურული პროექტები, რაზეც აქცენტი კეთდება ამ ბიუჯეტზე. დღეს თუ ეს მთავრობა და ხელისუფლება ვერ ხედავს, რომ ჩვენი მოქალაქეები ფიზიკურად არიან გადასარჩენი, ეს არის ძალიან ცუდი. ხარჯვითი ნაწილი ეზრდება სამ სამინისტროს, ეს არის განათლების სამინისტრო, ჯანდაცვის სამინისტრო, ინფრასტრუქტურული სამინისტრო. ინფრასტრუქტურული სამინისტროს პროექტები მნიშვნელოვნად იზრდება. 1 იანვრიდან ძალაში შედის გადავადებული მოგების გადასარჩენი ფადი, ესტონური მოდელი. ეს ბიუჯეტი უზრუნველყოფს დამატებით სტიმულების მიცემას ჩვენი ეკონომიკისთვის. Ჩვენთან სტუდიაში ირაკლი ზარქუა, ქართული ოცნებიდან ირაკლი ყიფიანი ეკონომისტი, უფრო ოპოზიციური მოსაზრებების მქონე, თუმცა მანამდე ვიდრე მათ დებატს შემოგთავაზებთ, მოდით გიორგი კაკაურიძეს მოусმინოთ, ფინანსთა მინისტრის მოადგილეს. საომშვიდობის, საბატონო გიორგი, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ყველაზე მნიშვნელოვანი სავარაუდოდ ჩვენი აუდიტორიისთვის ამ მომენტისთვის არის ფასების მატების თემა. მაინტერესებს ფინანსთა სამინისტროს თუ აქვს დათვლილი სავარაუდოდ რა ტიპის ზრდა ივარაუდოთ და აქციზის ზრდასთან ერთად სამომხმარებლო ბაზარზე და როდიდან? Რა თქმა უნდა, ჩვენ დათვლილი გვაქვს, ჩვენ სექტორების მიხედვით გავაანალიზეთ, თუ რას გამოიწვევდა საწვავზე აქციზის გაზრდა. Ნუ ჩვენ შევაფასეთ სხვადასხვა სექტორები და ჯამში, რაც რეალისტურია და რაც შეიძლება მოხდეს. ფასებზე შეიძლება იქონიოს ამან გავლენა მხოლოდ 0.7-0.8% ოდენობით. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ მიზნობრივი ინფლაციის მაჩვენებელი წელს ჰქონდა 5% და 5%-ზე გაცილებით ნაკლები გვექნება რეალურად და მომდენო წელსაც 4%-იანი ინფლაციის მაჩვენებელი
გოგ თუმცა მიუხედავად აქციზის ძისა ჩვენ ველოდებით რომ ინფლაციის მაჩვენებელი საშუალო იქნება მიზნობზე მნიშვნელოვნად დაბალი მაქსიმუმ 3%-ის ფარგლებში ვფიქრობთ რომ ინფლაცია იქნება მომდევნო წელს. Აი მაგალითად პურზე ფასი იმატებს, მაინტერესებს გასაგებია რომ 0.0 კონკრეტულ მეათედებს თუ მეასედებს შეიძლება თქვენ დათვლით არ გაცდეს კონკრეტულ პროდუქტებზე ფასის ზრდა, თუმცა მაინტერესებს აი პირველადი მოხმარების პროდუქტებზე რა ტიპი, აი მაგალითად მოთი ავიღოთ პური, თუ არის დათვლილი, თუ გაიზრდება ფასი. Nu, როგორც წესი, კერძო სექტორის გადაწყვეტილებებში ჩვენ ჩარევას არ ვახორციელებთ. Რაც შეეხება გათვლების მიხედვით, პურზე ფასი ნამდვილად არ უნდა გაიზარდოს, მიუხედავად იმისა, რომ საწვავის კომპონენტი პურშიც არის დისტრიბუციის ნაწილში, ძალიან მცირეა პირველადი მოხმარების კალათაში საწვავის კომპონენტი და შესაბამისად მასზე ფასის და არ უნდა იქონიოს გავლენა, მათ შორის კონკრეტულად პურზე. Ჩვენ თუ ნახავთ ფასებს პურისას, მიუხედავად იმისა, რომ წელს ბაზარზე ფქვილი გაცილებით ETF-ია, პურის ფასი დაახლოებით იგივეა და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ კომპანიებს აქვთ რესურსი იმისი, რომ ეს 0.7-0.8%-იანი მატება, რასაც ჯამში იწევს საწვავზე აქციზის და საერთოდ არ აისახოს ფასში და დიდი ნაწილი პროდუქტებისაში საერთოდ არ აისახება ფასში, მასზე გავლენას არ იქონიებს ეს და კომპანიები იმის ხარჯზე, რომ მათი მოგების გადასახადი აღარ ექნებათ გადახდილი, მათ შორის ამის ხარჯზე უზრუნველ ყოფენ, რომ ფასები მაქსიმალურად შეინარჩუნონ. ბანო გიორგი, დღეს პოლიტიკური ნაწილი ელი ბუნებრივია გიცავთ საპარლამენტო ფრთამთავრობის ყველა გადაწყვეტილებას. აი ზოგადად ძიძიგური მაგალითად ამავს ასეთ რამეს, რომ ფასების ზრდა არ იქნება ისეთი, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა შეაწუხოსო. როგორ ფიქრობთ, რა იქნება შემაწუხებელი ქვეყნის მოსახლეობისთვის? სავარაუდოდ ესეც უნდა იყოს დათვლილი იმ ოჯახებისთვის, რომელთა როგორც აღმოჩნდა საქართველოში 11.3% სოციალური შემწეობის მიმღები იყო 2016 წელს. Zogadat, pasebis da, magali, anșemat, uhebeli, șase zlebeli, autodot, tu ești steba, ima ceunebeli, rama ceunebeli, miznobrivi inflații, scutri, te-au parlament, dat generali, era unui bank, istuis. Ceun bolori, celi au hedat, rom inflații, ima ceunebeli, aris, upronakle, bi vidre, aris, misi miznobrivi, eu targetire, bi ima ceunebeli, tu mohte barom da ușat, 8% ianis, na spati, kneba, huti, eksian, upromagali inflații, es nat, ma unda, ari kneba, sasiam, da, ambilata, isaheba, mosahle, ის ნაციზე, თუმცა ჩვენ კომუნიკაცია გქონდა რა თქმა უნდა ეროვნულ ბანკთან, მათი პროგნოზებიც განხილული გქონდა და ეროვნული ბანკი სრულად ფლობს იმ ბერკეტებს, რომლის მიხედვითაც ინფლაციის მაღალ მაჩვენებელს ნამდვილად არ დაუშვებს და ჩვენ როდესაც საუბრობთ რომ 3%-იანი ინფლაცია იქნება მომდევნო წელს, ეს რა თქმა უნდა განხილული გქონდა ეროვნულ ბანკთან და 3% არის მაქსიმალური, რასაც ელოდება ეროვნული ბანკი, რომ მომდევნო წელს ფაგლები მომდევნო წელს იქნება ინფლაციის მაჩვენებელი. ბატონო გიორგი, მაქვს ასეთი კითხვა, კრიტიკის მთავარი ნაწილი ერთ-ერთი, რომ მთავრობამ თავად დააყენა ეჭვის ქვეშ საკუთარი გეგმა გადასახადების შემცირებასთან, ესტონურ მოდელთან დაკავშირებით, მაშინ როდესაც მოულოდნელად დაუანონსებლად დაპირებების გარეშე წინასწარ სხვა დაპირებები იყო გაცემული, მოამატა კონკრეტულ პროდუქტებზე აქციზი, უფრო სწორად მოამატებს ამის შესახებ ანონსი გააკეთა. მოინტერესებს, განიხილებოდა თუ არა რაიმე სხვა გამოსავლები ბიუჯეტში დეფიციტების შესამცირებლად, აი მოგების გადასახადის თამაშიდან გასვლის შემდეგ. აქციზის ზრდა იყო თუ არა ერთადერთი გამოსავალი კონკრეტულ პროდუქტებზე და კიდევ ვთქვათ იქ სათამაშო ბიზნეს მიმართულებაზეც არის საუბარი გადასახადის მატებაზე. სხვა გამოსავალი იყო და ამან მიიღო ხმა თუ ეს იყო ერთადერთი გამოსავალი? Ჩვენ რა თქმა უნდა, როდესაც მსჯელობდით თუ როგორ უნდა მოხდარიყო იმ მნიშვნელოვანი პროექტების დაფინანსება, რომელიც გაწერილია მომდევნო 20-წლიან ბიუჯეტში, ეს არის დაახლოებით 15 მილიარდ ლარამდე ინფრასტრუქტურული პროექტები. Ჩვენ რა თქმა უნდა ვიმუშავეთ დონორ ორგანიზაციებთან და გვაქვს ირანეთში შეთანხმება, რომ დაახლოებით 8 მილიონ ლარზე მეტის მოცულობის თანხებს მოვიზიდოთ დონორებიდან, თუმცა ეს არ იყო საკმარისი და ჩვენ აუცილებელი იყო გარკვეული საგადასახადო ცვლილებები გაუკეთებია იმისთვის, რომ შიდა რესურსები მოგვეძიებია. Აქ იყო რამდენიმე მიმართულება, თუმცა საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება მივიღეთ ისეთი, რომელსაც აქვს არამხოლოდ შემოსავლების მობილიზებაზე გავლენა, არამედ გარკვეულწილად ჩვენი მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის დადებით მაჩვენებლისკენ წასვლისკენაც აქვს გავლენა. Კერძოდ, აქციზის დახტება იმ პროდუქტებზე, რომლის უდიდესი ნაწილი არის იმპორტირებული და შესაბამისად მათი იმპორტის ზრდა ამით გარკვეულწილად შემცირდება.
Anu, mai ți gamodis is damatebiti motivatsiebi, rats 20% meti goks da. Deah, ai damatebiti motivatsiebi, rats premierma წარმოადგინა როგორც ერთ-ერთი მამოტივირებელი ამ გადაწყვეტილებების, ეკოლოგია, ჯანმრთელობა და ასე შემდეგ, ეს შეიძლება ვთქვათ, რომ თუ მოგონილი არა, ყოველ შემთხვევაში ამ პროცესში ხელოვნურად ჩართული თემები იყო. Nandulat vor da câte un pic, trebuie să luăm noi chartule. Covinai din șoferul de sălci de aici, călătorul de șoferul de sălci, celul de tă, rat care unde copilii cau, caros cancer zgurcea să accepte că am acolo tii mi-martule pe bietă strugar cu uțile de copilii cau, șoferi economic este suficient să bolă jamșii, șoferi musafra obișnuit, sorry că dați copilii pe mașină este serios, ecologii sunt națiunile de șoferi, mancanii să accepte cum trebuie și tu n-a haut. Absolutul nu ar să pot cum dat procente meti manca nebisaris, ACZ, meti nis manca nadați, dat cum unde ecologia se zalea nu ar copita ta isa creba. Și să v-am zis, este tip actor, iro de set ca de tot ele pe scrobul obit, iro de set rom, aram folo ce mă sau le bis mobilize ba, aram et scoa, gverdite, argi efecte bis una conoda, am ca de tot ele bis. Sore tamitom și aici, is producte bi romeri, zi de at importuri bulieda, maciori zi de at ecologia zi de at, dar mie nici am te lubaze, ar copit gaule naux. Chide verti și echitoare. Atom vermoherdam, harji sat procente meti chemtire, bada sa tu si gudziliat gangui, ma tot sad ari se sati procente bugete is proiect ci romelit, regurs premier matkoa, unda chemtire des administrațiului harji den, tumca experta sa gmaut didinați liberpo ulob, zustat ajam raudinuba sat procente chemtire bul harji. N-am dulat ce mi-a dat, organizația mi-a absolut rugat, o să-l și are și-mi țineba, o să-l spun și organizația și românii sunt tauri, bis controlul scuie și are să n-am dulat atât procente, nati procente de azoc și-mi prometi țari să-mi ținebule, sunt să tu marto ce am un parametru și eu credeau. Ceamul parametre bine, atunci când ariți leva strusul ăsta, ce în bugetul este canhilul bizros, strul ați armă, ați găsit informația, romele organizația și ramdenitare și emțire bule, ne ura od găt cu trumat procent, iar nici emțire ba armohta, taudatul sa ministru și cineva sa cumeta sa ministru și procuratura și de spața la una nu scăpă și romenit, dar cu uțile canonit reguli de ba zogie ce întrua și tumța amuț că vepșiți carcoul optimizație bine, mohta de gamă, tau și plebuli tahebi, mohmar de ba, iseu am organizație și infrastructuri zgarmitare, bazna, matisea ce trebuie să da finanțează. Anu, tu ce n-au gamovă glept poliția, jars, da, scoauți că vei șeva de rep, scoauți că vei dau inefă proșem țire, am am dulat tariz, ric și trebuie și ați procent de metis, m-am gândit, finanțează sa ministru și trebuie și rogor și nu mi se nasc gaurile base, vei scoam din ale harge, vei șem țire, da, ahlobi, cu tmedi procentit, da, i ghive și ele, bai, tu as, beru sa ministru, se ubrau, ta arse, vei organizație, vei rometați, eșem țire, ba, așe, ho, marciori, se sari, sa sa marto sistemă, romeli, spirechit, ca izar, da, da, ce nu mi se nasc gaurile, spun, diga, am din arii care romba, mostra martita raudenobari, au silibet ca să se dea și să vă mișcați, am mișcat, am atebit resurse, să ciroi bas, asta martor sistemas. Igive, tu, romelim organizația, anonit cu una garantire, bun, romi se șemsile, bam taurobas, așa uzde, este organizație, trat, cum unda vei șeu ehet, tumca, da, na, ce șem cu epși, absolut rumorul sub asi organizație bis, rogot, șomi s-a nas gaure bis pondi, asta vei din arii sau operație, harge bi, ari șemsile buni. Rixem cu așa, ati procent, rixem cu așa, meditați, rixem cu așa, tu am izdat să bute barse, buda roba. Colgozogirti programa auzirii bătnă da pinește și să vă mulțumesc, n-a clebit are și înțire bulda, zi, dar programe bzie, este nahebi ca data nelui, dar tam programe ma, tunda ta economica și da mate biti efecte bi moi dar nu stai economic, zi, dar scăli și uțcos. Am sore, dam segment și hedau da, mă tocmai ni oponenta treb, experta treb, scoate și ori, schetul ganț obilta națelit, romșei zleboda, meti resursi, gamu nahuliko, da, și înțire ba, momptari o sore, da, aia mi martule bit, da, beuri tipis, scoate, scoate. Cuat pupune baze, an sacmien națilzeț, ragasnerat, uari et qua, taurobas, harjuti națilizgan. Magaltetai, ce-mi studia și-mi copier terti expertiți, sa se picrop suici, rato marșei izlevarom, orsa moadgiles, ministrii sa scaudă serti mom sahure mancana. Ai ubralu magalit, rats mom apticrta amas, gekit hebit, rato marșei sa uțilevelirom, am hela harjuti osta finanse bulim tauroba. Modi ce rodesat sunt că de aia termin la galmar, tot rodesat sau rupru administrația lui Harge Bishem Cirdeba, a chigulis pe Bokola, n-a eritit pe Shem Cirdeba, bida, plus bugete, scanoni, toaleți, nef, damate, bitual de bule, basa, ministru, e bistus roba, sliz galmarul bași, damate, bitus runul con, administrația lui Dasa, operația lui Harge Bishem Cirdeba, Shem Cirdeba. Ce în fie, au artam nații și ce în șeguz de ene, bismet, expert, da, vim ce lotta, da, sa bute bulat ca uiero, titeul program, bismet, bitsad, vinsat, hedau, damate, bitesus, ce în amdulat zalien, beuri, vim ușaue, titeul sa ministru,
Ai Irakli Iripian s-a observat și a tu ce-i zlebat cointan, da comentarii, da șem de boloc, i-a tu amicneva medsta, amitia multura, cointan discuția s-a economist Irakli Iripian. I-a tu amicneva, goria ta scutmet cels. Tu ce-i în taurubi s-a scutcoat sa conelida mom sa coreba, și n-a hoac, vici de bodat, hras, ormuzdati, milioni lari. Goria ta scut medicles, mesamet argenis biuge, ci rato, vici de ba, orasi milioni tmeti, taurubi și n-a hoac. La ce e că barodesa, tu când cuit ro, vinde sat hedal, tamate, resurse, și emții rebis, mega cuit. Coala departamentului este tau Hemzwanes, tu ești la ministru și haos mancana, rato unda, avdes, coala departamentului este Hemzwanes mancana, an rato arce este deba ministru, muad gilema, imsa horos, dau șapte ministru, muad gileps, efti mancana, dar rato unda, ca vezi personalul mancana, vi sa hemții post harze. Milioane s-au acordat la paragop. Primul lichid, cu an, ora 6 milioane, tratuari gazdili, vom să curebă de servicii, rato cu jdeba, ora 6 milioane, tu metiși în acordar, este componenți geonebi, a cat quen, șem trovași, ai quen automobili, dar unde gem să curebă de tratuari, s-a ministru să fie automobili. Adlovat, nu-i rag, nu-i smedvat, nu-i orgi. Și ai zdebăgat, se pasă. Diac, diac, ismet. Moglet, tu, baton, Irakli, gargat, șahed, a zbiuget, dar în martie, ce uzgle, da, în acos, risc, harge, teba, sa conedam, sa curebista, oreta, stutmetic, lisbolus, mohta, Hercegul Lebis, Gaporul Lebis, a ieșit și Hercegul Lebis, Romlis Mihaelitaț, Taudatul și Saministru, Sacerul Lebis, da, s-a finanțat, otmus, dar 2 milioane euro, s-a denobis, da, finanțat, am iubit, s-a pregătit, sunt hridan. Este în Haris, Taudatul și Saministru, Sacerul Lebis, Romlis, s-a ignorat Hercegul Lebis, Gaporul Lebis, da, este mare, este un copil, am jelobis, a gândit, și s-a promisat, Isro, s-a conindat, s-a curebat, este debat, Didi Nacili, da, a fost otmus, da, 2 milioane, dar am des, orat, imis, Harzia, Rom, orat, stutmetic, a ședat, rebit, Taudatul și Saministru, da, finanțat, are gazdili, da, Esare sudi de Sicilie, im gazdil da da pina se bași. Meore mi martule basa da znam dujrat gogs da da fiktrotul tu resursi ikne baki de uprometi ari am martule bit saciru. Esare turizmis kampania romelic auzile belia imisus rom čuentan meti turiste bi movizitot. Am imas rorete skutmece znakle bi ko turistuli kampanie istus mi martuli tanhe bi da urete skutmece zgaiza da da urete čuidmeci zgoikne bači im gazdil imot sulobit. E zalien kargata isa haukwe urete skutmece turiste bi zrao de nobazit da čuim hedau turam de natari 13% ianis da gogs turismul vizitorilor au de numărat să cumva de disciplină da, tu ești un chemosavolist nați, ci turismul da chemosavolit să mișcăm natariz gazdili. La ce e ba, sami este șeuzlia, tu ești șeuzlia, mancane bizrau de numărat șase gudos, meu picro pro galcol și șase gudo biari, da mate bici să le beli, tu mți es tid resurs la cumva da vergam u antau suplebs, magram, că de ertel gau meu rep, cei special bat biuget iscano și cea de bulie, că de verti tavaleba, sami este bisat mi romelmat, unda uzurul host, rizgamul bașe, galcol optimizație. Ești optimizație, e barogurt să mancane bisi se schoa, mim din ale harcebi, romelic dres a ministrului să actu a setului seta, ce s-a văzut, zgasit a hebis optimizația, să-l zgamă lui Bașek, ideu mohte banu. Isra dres a lis biuce și țarmotgen, ne sari la Lisabolo, Ciprido, auxiliul la Tama, scoela a ITUSEPS, e optimizație, ca gzel de bada, risi și se zrebul basic neba, da mate bit mohte ba, administrațiul harcebi și emțireba. Tum să chideu el tălgau meu, piscarul efecti, ama se neba, gazile bit naclebi, vidrei sucu, era sucu, țarmotgen, ia oreta și dumneavoastră să bugeți sport. Da, finalul și Batnu Gheorghe, minda, kithot aseti ram, razga aketeb Dimitri Kumsishvili iset, stratsorga aketa Batonma Khadurma. Rakiga sheitsvala ministri paktiarom masze upro didi psoni aks so premier ministrs gaketebuli, mikhvedot imisa rom Khadurma tsasulisas da imsakhura gadanatsulobisas sva pozitsiaze, upro naklebat mishnolovan pozitsiaze, modit pirdapir vtkvat, da imsakhura keba premierisgan da madlobats chans mas maints კონდა მის მიმართ მაინც არსებობდა შენიშნები. მაინტერესებს რის გათვალისწინებას აპირებს დიმიტრი კუმსიშვილი და თქვენი გუნდი. Nu, era da Dimitri Kumsishvili, vizga că te basa pire, sam azi, albat, ajogev, schitot, Dimitri Kumsishvili, ce e, da, zogada, pina sa sami, strup, kegim, da, da, sa sa auzi, libat, ca o gete, te si kneba, bugeti smart, in principe, bit, romelica, uzrunul, ho, sunt tauro, bi samo, kmedo, kegim, strup, pa sovan, șesrul, bas, da, romelica, sunt da, uzrunul, ho, ce e, nicu, nes economic, uriz, da, meti tempe, bit, vidrez, manam, de kunde, da, aman, da, uzrunul, ho, smo, sa kleo, bis, șemo, sa ulis, da, ertis, kruda, meoris, kruda, sa kleo, bis, mačune, bis, da, esare, ce e,
ჩვენი მთავარი მიზანი, რაც უნდა უზრუნველყოთ მომდენო 4 წლის განმავლობაში. Მადლობა გიორგი კაკაურძეს, ფინანსთა მინისტრის მოადგილეს. თუმცა ბატონო გიორგი, ჩვენ დიმიტრი ქუმსიშვილთან კომუნიკაციის შესაძლებლობა ამდრომდე არც ერთხელ არ ქონია, მიუხედავად მრავალგზის თხოვნისა, ბუნებრივია ჩვენ ამიმეც ვიტოვებთ, ვინაიდან მასთან კითხვები არსებობს. Ჩვენ სტუდიაში გადმოვინაცვლებთ ირაკლი ყიფიანი, ირაკლი ზარქუა. Ბატონო ირაკლი, რამდენად მყარია პოზიციები ახლა პირდაპირ ასე რომ ვკითხოთ, ბუნებრივია თქვენ მოგწონთ მთავრობის პოზიციები. მაინტერესებს რა არ მოგწონთ? არის თუ არა კითხვის ნიშნები თქვენშიც მთავრობის 10-პუნქტიანი გეგმის გამოქვეყნების შემდეგ? უბრალოდ ყოლისა მოგესალმებით, მესალმებით თქვენს მაყურებლებს, მადლობა მოწვევისთვის, სტუმარს. მესალმები, რაც შეეხება 10-პუნქტიან გეგმას, ბუნებრივია იქ არის გარკვეული ჩამოთვლა, რომ თო მორალისობას ვემხრობი და უფრო მეტიც ცოტა ადრეც უნდა გადადგმული იყოს ნაბიჯები, იმიტომ რომ ეს არ არის ნაკარნახები, მხოლოდ რაღაც უცებ გაეღვიძა მთავრობას, ერთ ჩვენ ერთ დღეს 29 ნოემბერს და გადადგეს ნაბიჯი. არა, მე ამას წლების განმავლობაში ჩვენ გვეუბნებოდა ამ მიმართულებას იგივე სავალუტო ფონდის საერთაშორისო ორგანიზაციები, რომ რამენაირად შეგვეზღუდა არაჰეჯირებული, ეს ხა ალბათ ყველა მიცით ეს ტერმინი, ანუ ის ცეცხლები, რომელშიც შემოსავალი აქვს ადამიანებს, ლარში გაცემულიყო, დოლარში გაცემულიყო და მაქსიმალურად შეგვეზღუდა ასევე ეს დოლარიზაციის მზარდი ტემპი, რაც ჩვენს ეკონომიკაში საკმაოდ მასშტაბური იყო. ბუნებრივია, ეს ყველაფერი შეიძლება და ცოტა ადრე გაკეთებულიყო და ამდენად მტკივნეული შეიძლება არც ყოფილიყო, მაგრამ გაკეთდა. იგივე გადასახადების მიმართულებით ალბათ იქნება საუბარი აქციის მიმართულებით. ჩვენ სავალუტო ფონდის ბოლო რეკომენდაციები სწორედ ამას თვალისწინებდა, იქნება რამენაირად როგორც ადმინისტრაციული ხარჯების შემცირებასთან ერთად ასევე გაგვეზარდა და სწორედ იმოცემულობაში, რა იმოცემულობაში ჩვენ ეკონომიკა დღეს გვაქვს და არასახარბიელო სიტუაცია ნამდვილად, თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ აქ არ არის თქო ლარის ეროვნული ვალუტის ეს ასე ვთქვათ, არასტაბილური, არჯანსაღი მდგომარეობა განპირობებული ჩვენი მაკროეკონომიკური ფუნდამენტური ფაქტორებით, ამაზე არაერთხელ ითქვა. უბრალოდ ეს იყო და ამის ნათელი დადასტურება იყო, თუნდაც ის, რომ რამოდენიმე დღის წინ, ესე იგი საათში, 2 საათში 2:07-ზე ავიდა კურსი და შემდეგ ისევ 2 საათში 2:05-ზე ჩამოვიდა. ეს იყო სპეკულაციური შეტევები, ეს იყო გარკვეული გარე ფაქტორები, თუ შიდა ფაქტორები და არაჯანსაღი ფაქტორებით განპირობებული და ბუნებრივია ყოველას თავი და თავი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ გვაქვს სამწუხაროდ ეკონომიკა არის დოლარიზებული ზომაზე მეტად და ჩვენი საპორტფელო, სასესხო პორტფელიც არის საკმაოდ დოლარიზებული. რაც შენიშნები გაქვთ, ამბობთ რომ გაკეთებული იყო რაღაცები, კონკრეტული თემები, გამოდის რომ ეს შენიშნები ქართული ოცნების მიმართ არის? არა, ეს უფრო ეროვნული ბანკის, ხო, ეროვნული ბანკის მიმართ უფრო, იმიტომ რომ ის უნდა ყოფილიყო ინიციატორი, იმიტომ რომ მის მიმართ იყო ძირითადი რეკომენდაციები საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, მათ შორის ქადაგიძეს უნდა დაეწყო ის, რომ მაქსიმალურად შეეზღუდა დოლარში შესხების გაცემა. ამაზე მაქვს საუბარი. გასაგებია თქვენი პოზიცია, ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს, რეკლამის შემდეგ ჩვენ შემოგთავაზებთ უფრო დეტალურ დებატს, ასე რომ დარჩით ჩვენთან, მათ შორის საუბარი გვექნება ფასების შესაძლებლობის ზრდაზეც.